წინა ორშაბათ ჩვენ კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ ნიჭიერი ეს არის შოუ, რომელიც ყოველგვარ ფანტაზიას წინდება. Hold აქცეპა ვინ აპლიკელები განდაგანას და მხოლოდ აქ მოდიან ნამდვილი ქართველი კომპანიები. Ранчо არა და ნიჭიერში ნამდვილი ვარსკვლავები იბადებიან. დღეს მეექვსე და ბოლო კასტინგი, ანუ ბოლო შანსი მათთვის უკვე რომ იყიან. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ საღამოს ყველასგან განსხვავებული სანახაობა გვაუნდება. რაღაცაში ბატონო. ცოტა ხანში გავიგებ თუ ვის გაუმართებ. ანუ ვისთვის გახდება ეს დღე იყლია? ხელი გაიხსნა, ბიჭო. ანუ გამოდიხია. ეგ მე მგონი გოგოზე უნდა ყოფილიყო. არ გამოტოვოთ ბოლო კასტინგის არც ერთი წამი. ეს ორშაბათია. ეს ნიჯერია. ჩაოლებრივი ადამიანს არა ჩაოლებრივი ნიჭი. შეკრებილი კონკურსანტებიდან თითოეული მათგანი აქ იმისთვის მოვიდა, რომ კიდევ ერთხელ დაგვიწყდეს. სწორედ მათემუნდი ნიჭიერის ტიტული. მართალია! დღეს ბოლო, მეექვსე კასტინგი. მონაწილეობის მსურველთა რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდა, რადგან ყველა აცნობიერებს, რომ ამ სეზონზე ეს ბოლო შანსი. დარბაზი უკვე შეიმსო და მრისხანე წითელი იქსებით უკანასკნელად აღიმართა. მაშასე ყველაფერი მზად არის. მოგესალმებით ყველას! მოგესალმებით ნიჭიერის აუდიტორია! მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს დიდი აღმოჩენების დღე იქნება. მხოლოდ შენ არა ვანიკო, ჟიურის ამის მოლოდინში და ახლა სასტრაბო და მკუხარე აპლოდისმენტებით მივესალმოთ ნიჭიერის ჟიური! ეს განსაკუთრებული დღე არის. რუსავიორის პროგრამირებისა და მარკეტინგის მენეჯერი და ნიჭიერის ჟიურის უცვლელი წევრი გეგა ფალავაშვილი! ჟიური, ვიხარია რომ სამივე აქ ხართ და ალბათ კარგ განწყობაზე ხართ და მე მგონი ნიჭიერის კასტინგს გასწრებად ვაცხადებ. კასტინგს ახალციხელი მოცეკვავეების ჯგუფი ჯუნგლები გახსნის. ეთქობათ რომ კოსტიუმებზე და გრიმზე საგანგებოდ იზრუნოს. ახლა მთავარია რომ ჟიურის მოაწონონ. ჩვენ ვართ ჯგუფი ჯუნგლები და ვართ ახალციხიდან. ჩამოყალიბდით 2 წლის წინ. ეს ყველაფერი შევკერეთ ჩვენი ხელით, გავაკეთეთ ესენი თიხისგან, გავლახეთ და შემდეგ შევიმოსათ ამ ჩვენი გაკეთებული ფორმები. ახლებია, ნახე. ოჩი, დოჩი, დახო, დახო, დახო. აჭარელი ჯუნგლებია. ესეთი ამბავი გვაქვს. ეტაკლია, თუ რა. ინდოლი დაკალი თუ რა ხდება ახლა? არა, კიდევ ერთხელ გავხდები. სადარი სინდაური მე? არც ცხალი. და ხინჯილო ციკ თავისის ხო? მე ფიქრობ რომ ჟიურის მოეწონება ჩვენ გადადგმული ცეკვა. გამარჯობა. მოგესალმებით ჯგუფი ჯუნგლები.
ზედმეტია პირველი? არა, უბრალოდ აჭარელმა იარა, იარა და თავი ჯუნგლებში ამოყვა. ცეკვა გვაქვს. აი მე თუ მოხარ შე ეს აჭარელი გოგოა? ესეთი ჩანაფიქრია. საიდან ხარ ბავშვო? ახალციხიდან. შეგიძლიათ დაიწყოთ? Mugana, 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 hey! მინდა გითხათო ძალიან ესეთი ნომერი იყო საინტერესო სახალისო ძალიან ეფექტურად გამოიყურებით მაგრამ ერთი რაღაცა შეიძლება თქვა რომ ცოტა ქორეოგრაფიული ნამუშევარი არისო ეს ანუ იყო ცოტა მოყარული დონეზე რა რა ნადავლი რისი ხორცი მოიტანეს რა არის ეს არის მაიმუნის ხორცი მოიტანე არა არა დათვისა დათვის აა დათვის ხორცი თეთრი დათვისა რა აფრიკაში და მე მომწონს ბავშვების მონდომება იმუშავებს კოსტუმებზე რაღაცა ცეკვაც დადგეს ვიღოთ გადაწყვეტილება დარბაზმა 200 რომანი ოვაცია გამოუშვა ან სოგიდი არის სოგი არ არის მე ვერ გადავდგო თამამნაბის ამიტომ დიტყვი არის ანუ თქო არა დასაფასებელია ყველაფერი რაც თქვენ გააკეთეთ, მაგრამ ქორეოგრაფიული ნამუშევარი მე სამწუხაროდ ვიტყვი არას. ორი არა, გოგოს სამწუხაროდ ბავშვებს? მე კი ვაპირებდი ის თქმას, მაგრამ ჩემი ეს აღარა გადაწყვეტილი მუშაობა, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მაგრამ გადახვედით, მაგრამ კარგები ხართ, რომ მოხვედით და რომ მოიდომეთ. ხოჭა, კარგი ბავშვები ხართ, ნახვამდის. მეგას ორი არა ვერ გადახვედით შემდეგ. ბოლო კასტინგზე ჟიური საქმეს უფრო მეტი პასუხის ნგებობით ეკიდება. 6 დღის მანძილზე მათ უამრავი კარგი მოცეკვა ვენახეს. ამიტომ ანსამბლი ჯუნგლები მონდომების მიუხედავად მეორე ტურში ვერ გადავიდა.